გასული წლის დეკემბრის ბოლოს ქუთაისის დავით კაკაბაძის სახელობის სახვითი ხელოვნების გალერიაში საქველმოქმედო გამოფენა გაიმართა სახელწოდებით ხელოვანების აქცია ტყიბულის მეხუთე საბავშვო ბაღი. Идеის ავტორი და გამოფენის ორგანიზატორი ხელოვანი ჩვენი ქალაქის მკვიდრი ლუიზა ლაფერაძე იყო. ტყიბულის მეხუთე საბავშვო ბაღის გადასარჩენად 70 მხატვარი გაერთიანდა, რომელთა ნამუშევრებიც გალერეაში გამოიფინა. გამოფენილი ნამუშევრების ნაწილი უკვე გაიყიდა და შემოსული თანხით მეხუთე საბავშვო ბაღისათვის გარკვეული ინვენტარის შეძენა მოხდა. იქიდან გამომდინარე, რომ ბაღს საძინებელი უკვე წლები არ გააჩნდა, პირველ რიგში ნაყიდი იქნა საწოლები, ლეიბები, საბნები, გადასაფარებლები, თეთრეული და ხალიჩები. ამიერიდან ბაღის 20 აღსაზრდელს დღის განმავლობაში ძილის შესაძლებლობა მიეცემა. რაღაც არის იდეა, არ მასოლებს და მინდა რომ აღვადგინოთ და რა თქმა უნდა თქვენთან ერთად და გაზიარებით ერთად გომი დაასრულდა. შენი და ერთი ორი სიტყვა ჩაგეწრა. მადლობა მინდა მოგახსენოთ ყველაფრისთვის, ორგანიზებისთვის და ლუიზა, მე ყოველთვის აღნიშნავდი საუბრებში, ყოველთვის ხარში დაგიქნებით ყველა კარგ საქმეში. როგორც ლუიზა ლაფერაძე აღნიშნა, ამით აქცია არ დასრულდება. მეხუთე საბავშვო ბაღისათვის მომავალში კიდევ უამრავი ინვენტარის შეძენას გეგმავს. ბაღის რეაბილიტაცია ეტაპობრივად მოხდება.